კომენტარების გარეშე. Არ შეიძლება, იმიტომ რომ მათრომ რეფორმების მეორე დალღაში მონაწილეობის მიღება სურდათ, მაშინ არ გამიჯნებოდნენ. Და ეს ყველაფერი არაფერი არ იყო თუ არა ამბიციები და ასე ვთქვათ, პირადი ინტერესები. Ასე ფიქრობთ, რომ ელენე ხუშტარიასაც დარწმუნებული ვარ. Კარგი, თუმცა აი ელენე ხუშტარია იმ სფეროში მუშაობდა, მაგალითად თქვენი კანდიდატის კონკურენტი, რომელშიც თქვენ საგარეო საქმეთა მიმართულებით, ევროკავშირისთან ურთიერთობების მიმართულებით, თქვენ მას როგორ დაახალია? ნატოსთან, კი ბატონო, აი როგორ და როგორ იცნობთ მას? აი ეცეთ რა, ყველამ თავის განსვენებული იდეროს, მე ზალიკო დომაშულზე ვილაპარაკებ, ევროპულმა საქართველომ ხუშტარიაზე ილაპარაკოს. არაფერი ვალდებულება ან სურვილი არ მაქვს. Მე უბრალოდ ვიკითხე. ხო, სხვა პარტიის კანდიდატებზე გამოკიდებულება გაქვს მის მიმართ? ეს მინდა ყველას კითხვა. აბსოლუტურად ნეიტრალური, იმიტომ რომ რასაც გამოკითხვები აჩვენებს, ზუსტად ისეთივე დამოკიდებულება მაქვს. ჩვენ კონკურენტად არ მიგაჩნიათ ეს პარტია. Და ამას ხო ნახავთ არჩევნებზე. ჩვენი კონკურენტი არის